გასაგებია. მიხეილ ზაძამიას და კობა ხარშელაძის ჩვენებები. ამ ჩვენებებში ეს არის მიცემული გამოძიებისთვის 2005 წლის 4 თებერვალს. არის ძალიან ბევრი შეუსაბამობა. Ძალიან მოკლედ ვეცდები გითხრათ კონკრეტული დეტალები. ასე მაგალითად ზაძამია თავის ჩვენებაში წერს, რომ როდესაც მივიდა, შეანტყრია ფანჯარა, დაინახა, რომ პრემიერ-მინისტრი იჯდა სავარძელში და მას თავი ჰქონდა ჩაქინდრული. იგივეს კობა ხარშილაძე აღწერს შემდეგნაირად, რომ როდესაც მივიდა შემთხვევის ადგილზე, გარდაცვლილი პრემიერ-მინისტრი, ხალხს უსვამ, გარდაცვლილი პრემიერ-მინისტრი იჯდა სავარძელში და მას თავი მარჯვენა მხარეს თუ მარცხენა მხარეს ჰქონდა გადაგდებული, ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. ანუ ფაქტი მე მინდა აღნიშნო, რომ გარდაცვლილმა ადამიანმა შეიცვალა ამ ადამიანებების ჩვენებით მდგომარეობა. ასევე ვიტყვი ერთ დეტალს, როდესაც შეაღწიეს ბინაში და შევიდნენ, ზაძამი ამბობს, რომ მივიდა ღუმელთან, უფრო სწორად მას თხოვა კობა ხარშელაძემ, რომ თუ იცოდა გამორთვა ღუმელის და გამოერთო იგი, როდესაც მივედი ღუმელთანო, ისმოდა გაზის ხმაო. მე ძალიან მოკლედ წაგიკითხავთ გამოძიების ფედერალური ბიუროს ექსპერტიზის ანგარიში წერია. საავარიო სამსახურმა დაადასტურა, რომ ადგილი ჰქონდა გაზის წნევის მკვეთრ მომატებას. 03 საათსა და 00 წუთზე გაზი გამოერთო უბნის ყველა მაცხოვრებელს, მათ შორის საბურთალოს ქუჩის 53 ნომერ